kamamisata, dat zisata, dat mindisa, sulisata, amin. Zmanu gadam. Dres. Aris. Seneba. Mindisas epane achlisa. Botamis. Ulidesi. Bedni reba, zmanu gadano. Botambeo. Მოწამეო ეს არის უთყვარი დასტური იმისა, რომ ადამიანი ცხონდა. სხვა შემთხვევაში სავარაუდოდ ამიტომ იყო, რომ მონასტრებშიც კი თუ რომელიმე ბერ გარდაიცვლებოდა თითქოს გარემულად კარგად ცხოვრებდა და თქვა ეს ბერი უყვარდა და რა თქმა უნდა იყო სიყვარული მონასტერში თქვა წინამძღვარ სხვებს თხოვდნენ ღმერთს უფალო გვანახე. უფალო გვანახე მისი ხვედრი სადაც სად მოხდა იმიტომ რომ მოწამეს ასე არ თხოვდნენ მოწამეობრივად თუ აბსოლუტურად იყო რომელიმე იქ აღარ უნდა დაარაფეს გვანახე უფალო ის უთყვარა ღვთის სასუფეველში და ხშირად ესეთი ბერი რომელიც გარემულად თითქოს კარგად ცხოვრობდა აღმოჩენილა ჯოჯოხეთში ძმანო და და მისესი იყო აღსარებაში დაფარვა თვისთა ბრძოლად. ამიტომ მოწამეობრიობა ეს არის უკვე დასაწყისი მარადიული ბედნიერი ცხოვრების. აი თუ იმეს უნდა მივხტიროდეთ ამ ქვეყნად ძმან და დანო, უნდა მივხტიროდეთ მოწამეებს. დღეს მოწამეთა ხსენება სტეფანე ახლის. მე მინდა გაგახსენოთ სტეფანე ახალი რატო ეწოდება მეშვიდე მერვე საუკუნის წმინდას. იმიტომ რომ სტეფანე პირველ მოწამეთა იყო თქვენი წინ პირველ საუკუნეში ეს იყო საქმე მოციქულთაში ჩვენ კითხულობთ მეექვსე თავში რომ საჭირო გახდა მომსახურება ესე იგი იმდენი ხალხი მოაქციეს მოციქულებმა გადაგებით რომ საჭირო იყო სუფრებზე მომსახურება გამოარჩიეს 7 კაცი თქვენ გახსოვთ ეს და ნახეთ ამურჩიეს სტეფანე რწმენითა და სულიწმიდით სავსე კაცი ფილიპე, პროხორე, ნიკანორი, ტიმონი, პარმენასი და ნიკოლოზი ანტიოქიელი ჯულ შეცვლი. ესე იგი, მარკო სტეფანეზე წერია, წმენითა და სულიწმიდით სავსე კაცი. აი ეს ნიკოლოზი მერე საერთოდ განუდგა და გახდა წვალებული, გახდა და ჩამოაყალიბა სარკე სექტა, ჩამოაყალიბა ესეთი განხეთქილება და ამიტომ თუმცა რა გასაკვირია 12 მოციქულთაგან იუდა იყო ერთი გამყიდველი და აგერ 7 რო ამოიჩიეს მოციქულებმა ერთ-ერთი ნიკოლოზი იმიტომ არის ნიკოლიანთა წვალებლობას გმოყო მაცხოვარი რო ამბობს აპოკალიფსში კითხულობ ზმანო და და დაგცელდებოდა ღვთის სიტყვა და დიდად მრავლდებოდა მოწაფეთა რისხვი იერუსალიმში ვდელთაგანიც ბევრი დაემორჩილა წმენდს იუდეველებს კი დაემორჩილა სტეფანე კი მადლი და ძალით ახსავს დიდ სასწაულებს და ნიშნებს ახდენ და ხალხში ადგნენ კამათი დაუწყეს სტეფანეს იუდეველებმა მაგრამ ვერ შეძლეს დაპირისპირებოდნენ სიმძლესა და სულს რომელთაც ის ლაპარაკობდა აი ზუსტად ასეთივე იყო ზმანო და დანო იმიტომ ქვია სტეფანე ახალი მერვე საუკუნის მოწამე რომელიც ზუსტად ისეთი მადლიანი ქადაგება ისე ქადაგებდა რომ როგორც სტეფანე ვერაფერს ვერ უმორჩილებოდნენ ვერაფერს ვერ უპირისპირებოდნენ წვალებელი ხატ მებრძო კამათი დაუწყეს სტეფანეს მაგრამ ვერ შეძლეს დაპირისპირებოდნენ სიბძნესა და სულს რომელთაც ის ლაპარაკობდა მაშინ მოისკიდეს კაცები და ათქმევინეს ჩვენ გამოგვდეთ როგორ ლაპარაკობდა იგი მოსეს და ღვთის საკმოციტო ზუსტად 8 საუკუნის შემდეგ ძმანო და დანო სტეფანე ახალიც იმპერატორმა ნიკოლოს კომპრომისმა ესე იპოვა ცრურ მოწამენი დაუპირისპირდა სტეფანეს აღებს ხალხი იმპერატორმა ზუსტად ესე აღებო უხუცესები და მწიგნობრები მიუხვდნენ მას შეიპყრეს სინედრიონში მიიყვანეს წარადგინეს ცრურ მოწმენი რომლებმაც თქვეს ეს კაცი განუწყვეტლიო ამ წმინდა ადგილს და ჯუს საწინამდო სიტყვებს ლაპარაკობს სიცრუე რადგან ჩვენ მოვისმინეთ რომ ამბობდა ჩვენ მოვისმინეთ რომ ესე იგი ამბობდა
ти са ти набледжа, да ми ја хором аз мзера, велам си не дреоши штома, да и филес ми си сахе, он го с ангелу си сахе. Степан ја халса цесе и го с друста дзману да данок, ти лепши чак де були роде са цми видене, таруани, ром да гаму е панат, нахес канате були, бнел, бнел ти лепши, ај с друста да надоби улих дебода, ме ор дебода, историја. Да утхрес будем таврема, нам била да си ја, матква, змебо да маме бо, исмине. Та мохав с историја Абрами да Степанис. Пата шо рисак ме, задня са интересува мешу детави, е са цвел јакмис, а и историја спеба, Степан е цману да дано, да цвел јакми да, мешу детавши, када одиват ми да би ахал ахмаши. Да е сиам тавиш, тавиш када ге ба Степан, хет пил цхелно, були да були цина да уцветелно, тквен ове ти се цина да ве води цули цминдас, рогош тквен маме би, а севе тквен, ромен сар не биде, цина сар метвел таган, тквени маме би, мат дахот се цина сар метвели, мат лис мос лиса, виси гад себе би да мулеле би, ахла тквен гахти. Кен, проблемат ми ги е дружули, ангелузе би сканкаркуле би, да ад да ицави тиги. Смангда да зогде хшират амбове, амбовт, амбове, ром, ратом га акрес джуарзе и удевелема мацхова. Маграм историја се унахав, да уку ир тез, историја се унахав, еле цина сам бетвели ацамес. Исаја цина сам бетвели ацамес, ману да дам. Када хепхес. Јеремија цина самбетвели, Роберт Степане, ахали да Роберт се Степане пируели, чаколес кој бит. Сваташ оби се есец бовта Христе, шо бамде мешвиде са укуш. Шемдек, есе бјацаме Степане, швиди са укуни шемдек, та швиди са укуни шемдек, Степане, ахали убед. А се ро, Јеремија шуазе габелиджес, та зоги ерти цина самбетвелис, схоре барвици, რომ ბოლომდე არ არის დასრულებული, ცნობები არ არის მოსული და ალბათ ისინიც. ალბათ კი არა უცილებად აწამეს, იმიტომ რომ მაცხოვარი ამბობს, რომ ყველა წინასწარ და სტეფანეც, ყველა წინასწარ მეტყველი აწამეთ. ასე რომ ძმანო და დანო, იქ არ არის გასაკვირი არაფერი. ყველა წინასწარ მეტყველი აწამეს, ხოლო უკანასკნელი ყველაზე დიდი და განკაცებული ღმერთი მესიაც აწამეს. ძმანო და დანო. Машин, ну и цит истори, дефсе, Степанес, Кајуанес, Калак, Гарет, да, Чаколес, Кребет. Да, аха, ме обхедао, са нам Чакола, гасни псас, кацис, дзес, Христес хедао. Да, мат, есе ги Чаколес. Да, болоси тлеби его, упало, Иесу, Нибар, Суличем, мухли мој ги дат, мој хара да утхра упас. Упало муча утлима, ама цодла. Ест квада мици. А еси го Степане пируе. Фоло зуста да наногиуле, татраме Степане ахали цману да дан. Степане ахали хат золобис дрос мохта миси цамеба. Да ерти са интересо историјас могит хрос. Степане Схорови Сахцер, Цману да дам, Ром, их ерти собехи каци, Лео и Савриели, шемдгов императори хтеба, да антикристијанума Цалебма, када чуите шлом, рагаца аерият еклесијаш, да бурни туе, Христе и бадеба, и роди сашинен цодраш чадис, тотхме татас кац клав, бауш клавс. Шемде Христе ицхепс када гебас, Јудејлеви даздевен мас да самицки шемдек, самцерца дахеви шемдек, джуасацме. Шемдек мовсикулеви ицхевен када гебас, матац даздевен, шем хендап цакмен оцкудаш дам историс михедвит, сману да дано, да поелган джуасацвес. Шемдек, шемгом, антикристијану лицалеви самаси цели, сами саугуне, ебзодено чаекшот христијану. Дароца уве тен соплиос, официјално на титкмис, моје пина, христијано да дзману да дано, моје пина, тен соплиос, уве дајце сваг за руаваркондат, сваг за лаваркондат, антикристијану ли дзалеви, ицхебден, дајце суке бзоларо титон, христијану ли сарцмуно ева шеелаха. Ици, тукве намислис, мохтам шуидим соплиоса и кресио креба, шуидмам соплиоса и кресио креба, мохмо бол, мелам чалеблобас,
და არაფერი აღარ გამოვიდა. შემდეგ შურით გასკტარმა ანტიქრისტიანულმა ძალებმა მოახდინეს დიდი განხეთქილება ის სამწუხარო ძვანო და ტანო, რომელსაც ჰქვია, რომ დასავლეთი ჩამოაცილეს და ეხა პაპიზმი, ლათინერები, ანუ ჩვენ რო უწოდებთ კათოლიკები, ეს განხეთქილება მოაწყვეს ეკლესიას. სულ ბოროტი ძალები, ანტიქრისტიანული ძალები აკეთებდნენ ამას და დღესაც და ბოლომდე ბრძოლა იქნება ძმანო და ტანო. თქვენ ხედავ აი ამ პოვლენებს, რაც ამ კვირაში მოხდა, როგორ დაიწყეს ერთი პატიოსანი, ეპისკოპოსის, მიტროპოლიტის, თან ისეთის, რომელიც ჭეშმარიტი მართლმადიდებელი იყო, ჭეშმარიტად ებრძვის ანტიქრისტიანულ აზროვნებას საქართველოში, ანტიქრისტიანებს, რომელიც იცავს მართლმადიდებლობას, რა გამოაშკინგა ადგეს და დაწერეს სიცრუე ძმანო და ტანო ამ უპატიოსნეს და ვაჟკაც და დიდებულ პიროვნებას, იცი თქვენ მისია ლაპარაკი და შემდეგ აღმოჩნდეს სიცრუე, აი როგორი ბიძია ძმანო და ტანო, ხედავ? უკვე წავიდნენ, ეს ხო პირდაპირ ამას რატო აკეთებენ? დიდი პული მოდის, დიდი პული. გახსოვთ პრეზიდენტმა სააკაშვილმა რო უთხრა პატრიარქს, უწმინდესო, მე როდესაც წავიკითხე გეგმა თუ როგორ უნდა დაანგრიო და დაანგრიო საქართველოს ეკლესია, გამიკვირდა, წარმოიდგინეთ ეს, რატო პრეზიდენტს პირდაპირ ჰქონდა მისეს თუ რა ამას ამჩვენობა, ყოველ შემთხვევაში გააცნეს, გაიცნო, როგორ უნდა დაშლილიყო და დაემიათ საქართველოს ეკლესია, გესმით ძმანო და ტანო? ესე იგი, როგორ იბრძვის ანტიქრისტიანული ძალები ეკლესიის წინააღმდეგ ძმანო და ტანო? მაგრამ ჩვენ ამან არ უნდა შეგვაშინოს, რადგან ღმერთი მეტი, ღმერთი თუ ჩვენ გვექნება დიდი მონდომება და დიდი სწრაფა სულიერ ცხოვრებისად, ღმერთი დაგვიფარდეს. თუ არ გვექნება, აჰა, აი ბიზანტია, ხო ხედავ? ყველაფერი იქ იყო ძმანო და ტანო. მთელი შვიდი მსოფლიო კრება იქ ჩატარდა, უდიდესი წმინდანები იქიდან იყო, მაგრამ როდესაც დაიკარგა სურვილი და თვითონ დასცინოდა სარწმუნოებას, უკვე ბიზანტიაში მცხოვრები, თქვენ გახსოვთ კონსტანტინოპოლს წლე დაარხა თურქებმა. ერთი წინასწარმეტყველი ბერი მოიყვანეს და უთხრეს, რაშია საქმეო, რა უნდა გავაკეთოთ, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან? და ამ ბერმა უთხრა, რომ ისე სწოდავსო დაწყებული მეფიდან, დამთავრებული უკანასკნელ ადამიანთან, დაწყებული ეპისკოპოსთან, დამთავრებული უკანასკნელ ბერამდეო, ყველა მუშობდა თურმე, ყველა საყვარელი ხავდა, ყველა რაღაცა შინელებას ჩადიოდა, რომ ღმერთიო ამის გამო უშვებსო, რომ თურქებს გადასცემს ჩვენს ქვეყანას. და ერთმა დაიწყო სიცილი, ეს სულელი ამ ბერზეთმა, ეს სულელი რა დაანგრევსო კონსტანტინოპოლსო? მანამდე ზედა მთვარე და დაანგრევაო ყველაფერი, ვიდრე კონსტანტინოპოლი დაეცემა, აი ასე დასცინეს და აი ესე მოხდა. იქ სადაც აღარ იქნება სურვილი, მაგრამ ჩვენთან არის სურვილი ძმანო და ტანო, და ჩვენ არ უნდა გავუშვათ ეს სურვილი ხელიდან, ჩვენ არ უნდა გავუშვათ ეს მისწრაფება ხელიდან და ღმერთი დაგვეხმარება, თორემ აი რა რეები ხდება, გესმით, რეები ხდება? უკვე რატომ ესე იგი აღმოიჩინეს ის ეპისკოპოსი, ვინც ყველაზე უფრო იცავს ერთ-ერთი მართლმადიდებლობას ძმანო და ტანო და დაწერეს გაზეთში სიცილი ძმანო და ტანო? მე მინდა ჩემი დღევანდელი, ხო, ეხლა როგორ აწამეს ეს ახალ მოდის, ხო, ახალი სტეფანე ახალი, ზუსტად ისე როგორ სტეფანე ძმანო და ტანო გამოიყვანეს საკუთრებიდან და გაიყვანეს გარეთ და ქვებით ჩაქონეს. ჯერ უთხრეს, რომ ხატს დააბიჯე ფეხიო, უარყავიო ხატის თაყვანისემაო და როდესაც ეს არ გააკეთა, როგორ სტეფანე ქვებით ჩაქონეს ძმანო და ტანო. მოწამეობრიობა, ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. მე დღეს მინდა იოანე ოქროპირის ქადაგების მიხედვით ერთი რამ ძალიან უდიდესი განძი მოგცე და თითოეულმა დავიმახსოვროთ ეს, თითოეულმა ჩვენთაგანმა ძმანო და ტანო, იმიტომ რომ პრაქტიკულად რასაც მე ახლა გეტყვით, გავიგეროთ იოანე ოქროპირის ქადაგებიდან, ეს არის ამ ქვეყნიური ბედნიერების გასაღები ძმანო და ტანო. 151 ფსალმს იოანე ოქროპირი განმარტავს ეს. ჯერ მოყავს ის ადგილი. ჩემი ხმით უფალს შევაღადებ, ჩემი ხმით უფალს შევევედრები,
გადმევღრი მის წინაშე ჩემ გულის ნადებს, ჩემ ჭირს მის წინაშე ვილაპარაკებ. ძმანოდან ხედავთ ამბობს იოანე უფრო პირი, რას ამბობს დავითი? კი არ ამბობს გასაჭირში რომ ჩავარდა. უფალო, აი რამდენი სიკეთე გამიკეთები, რამდენი რამ გამიკეთებია უფალო, კეთილი და აჰა, მიხსენ და გამომიყვანე ამ სიკეთის გამო. ეს საშინელება ძმანოდან, ეს ამაზრზენი, ესეთი ადამიანი რომ თუ ეს და ხშირა ჩვენ ესე ვფიქრობ. აი რაღაცას გადავრჩები და იმას კი არ ვაგო, მადლობა ღმერთო, რომ გადამარჩინე, არამედ ვამბო, აი ეთყობა იმდენი სიკეთე დამიტესავს, ვამბო. Ну აი ღმერთმა გამომიყვანა ამ მდგომარეობა. ეს არასწორი. ძმანოდან და ნახე დავითი რას ამბობს ამის საპირისპირო. მიაქციეთ ყურადღება. მე უფალო, ანუ რო გავშიფრო, მე ამას კი არ ვამბობ, რომ ჩემი კეთილი საქმე, არაფერი კეთილი არ ჩამიდენიო. მე ჭირიო, ჭირს აი მოგართმევ ჭირსო, ანუ ამით იცი რას გულის ხმობს იოანე ეს დავით წინასწარმეტყველი, ეს საინტერესო ფსალმი. მე უფალო, ჩემი სიმდიდრე ჭირია, ანუ ჭირი რომელიც ჩემზე დაუშვი, მე ყოველთვის მადლობდი, მადლობდი შენ. ეს მიცვანო და თითქოს ამით ეუბნება, აი ხა ხო ვარ გასაჭირში უფალო, მე ვითხოვ შენ შეწევნას, მაგრამ მე უფრო გამარჯვებული ვარ. ამბობს, იმიტომ რომ თუ მიხსნი ამ გასაჭირიდან ხომის, თუ არ მიხსნი, მე ისევ მადლობას გეტყვი უფალო და გამოვალ ამ გაჭირებიდან ასე. აი ძმანოდან ბედნიერი, რა ჩვენ ხო სულგეშინია, რამე არ მოხდეს, რამე არ დამიშავდეს, რამე არ დაგვიშავდეს, სამსახური არ დავკარგო, სულ რაღაცაში ხო ვალები მაქვს და ესეთ დღეში ვარ, ისეთ დღეში ვარ და ზოგჯერ ვამბობ და წუწუნებ და ღმერთს ვამბობ, რატო უფალო, რატო დაუშვი? მაგალითად ხიდები მეორე ბიჭები ამბობენ, ერთი გოგო არ გამოჩნდა, გოგოები ამბობენ, ერთი კაცი არ გამოჩნდა, რომ ოჯახი შემეკნა და წუწუნებენ, რატო არ დაუშვა? მამაო, პირდაპირ მეუბნებიან კითხავს ღმერთმა ის, რომ ერთი კაცი უნდა გამოჩენილი ვარ, რატო არ დაუშვა, რომ სამსახური მეძლე ან რა? აჰა, და დაროსიაში შენ უნდა თქვა, აი როგორც დაგძმა უფალო, არ დაუშვი, მადლობ უფალო. კიდე რამე მოგივაქ, მადლობ, რაც არ უნდა მოგივიდეს, გმადლობ უფალო და ხარ ბედნიერი. რაც თავარია, ვინც არ უნდა დავკარგოთ, ვინც არ რაც არ უნდა დავკარგოთ, თუ ჩვენ მადლობას ვეტყვით ღმერთს, ჩვენ ყველაზე მთავარს მანდა დანო პოულობთ ღმერთს, ყველაზე დიდს. ადამიანი, არც ერთი ადამიანი, ჩვენი ახლობელი ადამიანი, ვერც ერთი ადამიანი ვერ შეიძლება ღმერთს. ისი არ უყარვა ჩვენ არც შვილს, არც მამას, არც დედას, არც არავის არ უყარვა დედამიწის ზურგზე, როგორც უყარვათ ღმერთს. ამიტომ ღმერთის დაკარგვა, აი ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. ხოლო თუ გასაჭირში ჩვენ ღმერთს ვეთყვით მადლობას, მაშინ ჩვენ მეფთან ვართ, ზმანოდანო და ვართ ყველაზე ბედნიერი ადამიანები. თქვენ იცით რამხელა ტრაგედია მოხდა ჩვენი მრევლის წევს თილას, ჩვენი მრევლის წევს ორი შვილი ყავდა, ნიკოლოზი მე მგონი 20 წლის თუ 19 წლის და გოგონა მარიამი 15 წლის, ხმერთმა დიდხა საცოცხლოს იგი და ეს ნიკოლოზი კიდე 19 წლის ავარიაში ნუ დაათხა მანქანამ და ერთი თვე შეერთებული იყო და გარდაიცვალა ძმანოდან. და დღეს ქალბატონი თია ჩვენ გვესწრებოდა, მე მგონი წავიდა აქ იყო თია ძმანოდან, დღეს არის ყველაზე დიდი ადამიანი, იმიტომ რომ ეს ადამიანი ძმანოდან მადლობს ღმერთს ყველაფრისთვის, მადლობს ამისთვის ღვთის განგებას, აღიარებს ძმანოდან და წარმოიდგინეთ რომ დღეს ყველაზე დიდი სულიერ ადამიანი, ეპისკოპოსი კი არა, მდლები კი არ არის, დიაკვნები კი არა ვარ, მარია ერის ხალხი ვიღაც ერი, ყველაზე დიდი ადამიანი დღეს არის თია ძმანოდან. იმიტომ რომ ის ას მიუხედავად ასეთ ტრაგედიისა მადლობს ღმერთს ყველაფრისათვის ძმანოდან. აი ვინ არის ყველაზე დიდი, აი ვინ არის დღეს ღმერთთან ძმანოდან. ასე რომ აი ეს რაც მე ახლა გითხარი, ეს არის ყველაზე დიდი საშუალება. ეს ჩვენ ხომ სულა ესევა, რამე არ მოგვივიდეს, რამე არ მოგვივიდეს და აი ვართ სინამდვილეში ჩვენ ესე კი არ უნდა ვცხოვრობდეთ, ჩვენ უნდა ვცხოვრობდეთ ესე,
რომ რა თქმა უნდა ჩვენ ახლობლების სიკეთე უნდა ვინატროთ მათ ჯანმრთელობისთვის ვილოცოთ ჩვენ თავი ჯანმრთელობისთვის ვილოცოთ მაგრამ უნდა ვიცოდეთ ღმერთი რასაც დაუშვებს ყოველთვის უნდა მიყოთ გამზადებული რომ მადლობა გვთხრათ ღმერთს ასეთ შემთხვევაში მან და ხარ ბედნიერი ხარ გამარჯვებული ვერაფერი შემეგ დაგამარცხებს აი ეს ხერხი ვიცოდეთ და ხარაფებს ვამბობ იმაზე 10 ლარს რო დაკარგავს გაზ და დაანგრევს ყველაფერს აი 10 ლარი ზოგისთვის ბევრი რამეა მაგრამ რაც არ უნდა ამ ფულში დაკარგავს სახლის დაკარგვაზე აღარ არის ლაპარაკი ზმანო და დანო არაფერზე განვიტვირთო განვიტვირთო ნუვი ნუვიტვირთავ თავ ზმანო და დანო ამ სახლები და ვიყოთ ბედნიერი ამ ქვეყნას და მარადიულ ქვეყანასაც ბედნიერს დავიმკვიდრებთ ზმანო და დანო იოანე გამიგზავნა სიტყვა, ამიტომ ალბათ სხვა დროს ეს ამონაწერი თვითონ იოანე უკროპირის ქადაგებიდან, მე უბრალოდ მინდა დღევანდელი ქადაგება დავასრულო იმით, რომ ვიცოდეთ ჩვენ რომ ჭირი, იმიტომ არის ჭირი, გვეკითხებიან რატო ამდენი ჭირი, ადამიანი ჩვენი ბუნება, დაცემული ბუნებას თუ პატივი მიეგოთ მანუ და დანუ და ჩვენ ვიქენით დიდ პატივში არ არსებობს ადამიანების ზურზე ყველა გაფუჩნება. ჩვენ ხო ვინახია? ყოფილან უბრალო ადამიანები მართლაც კარგი, ლამაზი, მშვენიერი, გამდიდრებულან და ვეღარ დავუყებია თავ და გაფთარო გოროტი ადამიანებს მაგათ. ამიტომ კიდევ ვიმეორე, ღმერთი რასაც უშვებს, ის არის ჩვენი სულის სასარგებლო ზმანიდან და იმიტომ უშვებს. ამიტომ ესეთი თქმა, რატო დააკარგეთ აფხაზეთი, რატო ისა და არ არის თქო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ყველაფერში დამნაშავე ვარ ჩვენ. ყველაფერში დამნაშავე ჩვენი სულმოკლეობა ზმანიდან. ხოლო რაც შეეხება დაშვებულ ჭირს, ეს არის ჩვენი სულისთვის სასარგებლო, აუცილებელი ჩვენთვის ზმანიდან. აი მაგალითად გახსოვთ თქვენ ხატი ტკბილი ამ არა ტკბილი ამური არა ხატი ამ ხატს პია პარამიფია ბერძნულად აი ესეთ ხატია ავასაკები ესხმოდნენ ერთ მონასტერს თავს გათონს და ღვთისმშობლის ხატმა ფრესკულმა ხატმა დაიწყო ლაპარაკი და ბერებსეულება ბერებო ჩქარა ჩაგედენ ჭიშკარი რომ ყაჩაღები არ მოვიდნენ და არ მოკლათ და ამ დროს მარცხენის სხვა პატარა ხმის სხვა მოისმა თან გაწია ღრმა ხელი სასწაულობდა და აფარა დედას ნუეულებიო დედაო ესენი ღირსი არია ნახე იარაღით რომ აღიხოცო სამათი უშჩულოება გაიგეთ რატო ჩვენს უშვებს ღმერთი ამათუ ჭირს და ღვთისმა ჩამოაწევინა ხელი მას ხوارს არსებობს ესეთ ხარტუგინა და მეორეჯერ გავიმეორა, ჩქარა ჩაგედეთ კარებიო, გაიცე ბერები და კარები ჩაგედეს და მერე შეიმართ. აი განსაცდელი როგორ მადლად წაადგათ ბერებს. მეორე ამბავის მანდადან რუსეთში იყო ერთი დიდი მონასტერი. და არქიმანდრიტ იყო ლოთი. მე-19 ის მეორე საუკუნის დასაწყისში კომუნისტები უკვე შემოვიდნენ. და მთელი მონასტერი იყო ლოთები სამაგოს ტიდენ აი კარგი მოკლედ ჩამდეს სამდე და ერთ-ერთი კეიფისთვის ემზადები დიდი მზადება ხოლმე დაკლეს არის ერთი ამბავი არაკი მოიტანეს გაამზადეს სუფრა გააკეთეს ვამზადე და დადგა არქიმანდრიტი იფშვნის ხელებს რომ უნდა დაიწყონ და ამ დროს შემოდის ერთი ბერი და ამბობს წითელ არმიელები მოდიან და ყვირიან რომ დახორცავენ სუყენას ხუთი წუთი რჩება სიკვდილამდე ზმანოდა და ესენი ცხოვრობდნენ ღორულად სულ ჩამდეს სვამდე და ლოთობდა და მოწამენი გახდნენ აგდეს არქიმანდრიტი და უთხრა ამ ბერებს გვიცხოვრეთ ღორულად მოდი ქრისტიანულად მოკვდეთო და ზმანოდა და შემოვიდნენ ეს წითელ არმიელი დახორცეს უყველა და ესენი არიან წმინდანები ზმანოდა და დღეს აი რა განწყობა და აი რომ სულ მოკლეობა რომ გამოეჩინათ რა დაემართებოდა საცოდარ ჯოჯოხეთში წავიდოთ ზმანო და დანო დავამთავროთ დღეს ამ სიტყვა და ეს დიდებული წესი ზმანო და დანო რომელიც დავითს ჰქონდა და 151 ფსალმში კარგად არის გამოხატული ჩვენ ჰქონდეს და ჩვენ თქვათ რომ ჭირიდეს თუ ხარობა და განსაცდელი რომელსაც ღმერთი უშვებს ეს ბედურება კი არა ზმანო და დანო
Es eine schöne Simbitre. Tu madulubit, kadavitant amas. Dagmut. Er hachan, du